გამარჯობა. გამარჯობა. აბა გაგვეცანით ვინ ხარ, საიდან ხარ? ფორმიკა თურმანიძე ბათუმიდან. გაქვთ X-ფაქტორი? დიახ. ძალიან კარგი, მე მიყვარს ესეთ თავდაჯერებული ადამიანები. სიმღერის გარდა რითი ხართ დაკავებული? სიმღერის გარდა პოეზიით ვარ გატაცებული. ლექსების კითხვა თუ როგორ? წერა. და პოეტი ხარ? შეგძლია შენ დაწერ ლექსი წამიკითხო? ეხლა აღარ მინდა სიცოცხლე, მე ხომ ვარდი გიწოდე. აღარ მინდა კალამ, მაინც გეტყვი სალამი. აღარ მინდა ფუნჯი, მე შენთან ვარ მუნჯი. ჩუმად გაიპარე დილითინ ბინჩი, არც კი ჩამჩურჩულე ოდეს რომ გიყარდი. შენი ახლაც ქერა, ახლაც შენი გრძნია, შენთან განშორება არა არ შემიძლია. აღარც გული, აღარც სული, მე ხომ სულ ვარ ბედაკონი. ჩემ X-ფაქტორით ჟიურის წევრებს გავაოცებ. დავიწყოთ. ღმერთო ჩემო, ეს რა იყო? ხელოვნებაში არსებობს ეს მიმართულება contemporary art. What? შეიძლება რაღაც მომენტში იქ დაიწყო. რაღაც მომენტში შეიძლება იქ ვინმეს რამე ადგილი კონდეს, მაგრამ X-ფაქტორში ნამდვილად გასაგებია რომ კარგი სუნთქვა აქვს, მაგრამ ეხა აქ წყალში ყვითვაზე ხო არ არის? ჩემი კომენტარიდან აღარაფერი აღარ დარჩა გარდა იმისა რომ შემიძლია თქვა contemporary artist-ი. Contemporary. ვიწყებთ ხმის მიცემას. მე გეუბნებით არას. მე თუკაცრავად გეუბნებით არას. არა, მეც გეუბნებით არა. არა. კარგად სანდებოდი. ნახვამდის.